კონტრშეტევა საკმაოდ მალე დაგიბრუნდათ. დღეს მორიგ ტალანტს წარმოგიდგენთ მე და დიმა. შემდეგ მეორე ნაწილში ვისაუბრებთ საქართველოს ნაკრებზე, თუ როგორ უნდა გაძლიერდეს და მოხდეს შემადგენლობის გადახალისება, შევსება. სამ ახალ კადრს წარმოგიდგენთ, შემდეგ თქვენ შეაფასებთ. ბოლოს რა თქმა უნდა ტრადიციულად გათამაშებაც გელოდებათ, ამიტომ აუცილებლად ბოლომდე უნდა უყუროთ დღევანდელ ვიდეოს. ახლა რაც შეეხება უშუალო ტალანტს, ძალიან დიდი ხანი ელოდებოდით ამ ფეხბურთელს, ითხოვდით, კომენტარები დაიწერა უამრავი, ყველა მათგანს ვეცნობოდით და ეს მომენტიც დადგა. კონტრშეტევაში დღეს თორნიკე კვარაცხელიას ჯერია. გამარჯობა, ჩვენ გავითვალისწინეთ თქვენი სურვილები, თქვენი კომენტარები და დღეს ძალიან მაგარი ვიდეო გელოდებათ. თორნიკე კვარაცხელია ჩავწერეთ, ძალიან დიდი შრომა ჩავდეთ და ჩვენი პროექტის გაგრძელებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია დაალაიქოთ ვიდეო, გამოიწვევთ არხი და გამოვყვეთ და ამ ძალიან მაგარ ვიდეოს ბოლომდე უყუროთ. ახლა უკვე გადავიდეთ დეტალურად თორნიკეს განხილვაზე, როგორ თამაშობს. შორიდან ასე თუ ისე მეტნაკლებად ყველანი იცნობთ, რაღაც ამონარიდები ნანახი აქვთ, გოლები, ფინტები და ასე შემდეგ, მაგრამ დეტალურად ეხა ჩავშლით მთლიანად მის პროფილს და იმ კუთხით დაგანახებთ მის თამაშს, რაც აქამდე არავის უნახავს ჯერ. როცა ვიწყებთ თორნიკე კვარაცხელიას პროფილის განხილვას, უნდა ხაზი გავუსვათ მის იმ პერიოდს, რა პერიოდს მან გაატარა ვიკინგებში, 4 წელი გაატარა 10-დან 14 წლამდე და ამ პერიოდში მან ძალიან ბევრი რაღაც ახალი ისწავლა, იგივე ტაქტიკური კუთხით, მანამდე იყო უფრო დრიბლინგზე, მთელი აქცენტი დრიბლინგზე ქონდა და პასები, დაცვაში თამაში, ტაქტიკური ცოდნა ამ ხრივ ასაკიდან გამომდინარე არ ქონდა შესაბამისი და როცა გადავიდა ვიკინგების აკადემიაში უკვე ამ მიმართულებით, სხვადასხვა მიმართულებებით პროგრესი აჩვენა, ვასკა ხაჩიძე იყო მისი მთავარი მწვრთნელი და მასთან მუშაობა საკმაოდ ისეთი იყო წარმატებული და პროდუქტიული. სწორედ ვიკინგებიდან მოხვდა პირველად საქართველოს 15 წამდე ნაკრებში და ესეც ისეთი ხაზგასასმელია ჩემი აზრით. ბოლო 1 წელია უკვე დინამო თბილისის აკადემიაში თამაშობს კვარა და მის სათამაშო სტილს, პროფილს ფეხბურთელის დაეტყო, ეტაპებს გადის, ყალიბდება და ფიზიკურადაც ძალიან გაზრდილი არის, კადრებსაც ხედავთ და თუ უყურებდით მანამდეც თორნიკეს თამაშს, 1 წლის წინანდელი და წლევანდელი ფიზიკურად უკვე დიდი სხვაობა არის. დაცვაში თამაში ძალიან მოუმატა და მწვრთნელებსაც ვესაუბრეთ და ყურადღებას უკვე თვითონაც უთმობს და ერთი რამ აღსანიშნავია, რომ მის ასაკში საკმაოდ მისასალმებელია და არც ისე ხშირია ასე ჩამოყალიბებულად თამაშობდეს დაცვით ასპექტებში მარცხენა გარემარბზე. ანუ ესთეტიურ თვალსაზრისით ყველაზე მეტად მოწონს ბილია რა ბურთთან შეხებისას და ტექნიკურ ფეხბურთელებშიც კი გამოარჩევს ეს სირბილე და გარდა ამისა, ჩვენც ნაკრების თამაშები რომ ნახე, დაკარგული ბურთის შემდეგ ეგრევე უკან მოდიოდა და დაცვაში ჩამოდიოდა და ართმეოზე ძალიან აქტიურად მუშაობდა. ხედავთ ეხა ყველაფერს, ხო? და ეს ამ ასაკში ძალიან ისეთია რა, არ არის ხშირი შემთხვევა და ეს დაცვითი სკილები მან დახვეწა ვიკინგებში და შემდეგ უკვე დინამოს აკადემიაში განავითარა და იგივე ნაკრებშიც გამოჩნდა, რომ დაცვაზე ძალიან ბევრს მუშაობს და გააზრებული აქვს ეს მომენტი, რომ თანამედროვე ფეხბურთელისთვის აუცილებელია დაცვაში თამაში. კი გვინდა რომ თქვა კვარას მაგალითად ხუჭა კვარაცხელიას არ დაავალონ ბევრი დაცვითი სამუშაო, მაგრამ თანამედროვე ფეხბურთის რაღაც ეს ტენდენციები ესეთია რა. გააჩნია რა გუნდში მოხვდები, რომელიც მწვრთნელთან და ყოველთვის მნიშვნელობა აქვს, მაგრამ შეიძლება რომ ვიღაცამ საერთოდ არ დაგავალოს მაგალითად. იდეალურია როცა არ ავალებენ, მაგრამ რაღაც ეტაპზე რო ახვიდე, აი ტოპ ფეხბურთელი რო გახდე, ამ გზაზე, ამ დაცვითი ფუნქციების შესრულება მნიშვნელოვანია. სიღრმე უნდა კონდეს ყველა ვარიანტში კი. ცენტრშიც ხშირად შედის და იქაც მიმართავს პრესინგს, ბევრი ჩაჭრა და ართმევა აქვს მაკედონას და მრავალფეროვანი ფეხბურთელი არის პოზიციურადაც. სათამაშო ასპექტებითაც ხო ძალიან ბევრი პლუსი აქვს და ასე შემდეგ ამ ყველაფერს გაჩვენებთ, მაგრამ ჯერ პრესინგზე და დაცვით სკილებზე ვსაუბრობთ და ამ კადრებს გაჩვენებთ ეხლა რა, იმიტომ რომ საერთოდ სხვა ამბავი არის, როდესაც ჩვენს განაპირობებელს აზღვრებ და ჩადიხარ და მეორე პლუსია, როცა ცენტრში შედიხარ, საყრდენ ზონაში 10-ანის პოზიციას, 11-ანის პოზიციაზე, იქ მიმართავ უკვე პრესინგს და იქ დაბრუნებული ბურთები, გატალდილი გოლი მოჰყვა შემდეგ, გოლი გაიტანა თვითონ ასისტი გააკეთა და ასე შემდეგ. ორმაგად იყენებს თავის დაცვით შესაძლებლობებს, ასე თქვათ რა და იქ მე მგონი ძალიან ისეთ ჩამოყალიბებულ პროფილს აძლევს რა ამ ასაკში. ამ სეზონში ერთი საინტერესო ფაქტი იყო, დინამოს ამხანაგური თამაში ქონდა და თამაშის მიწურულს ზვიგად კვარაცხელიამ კითხა ფეხბურთელს. მისი ამჟამინდელი მთავარი მწვრთნელი. კითხა ფეხბურთელს ვინ შევიდა და მარცხენა მცველის პოზიციაზე და თორნიკემ თავად გამოთქვა სურვილი და თამაშის ბოლოს ამ პოზიციაზე ითამაშა. 15 წუთი ითამაშა კი და კარშიც იდგა. ეს ინტერვიუშიც გითხრა. კი, მაგას ყველაფერს ნახავთ უკვე შემდეგ ჩელენჯებში. მოდი ეხლა ცოტა შეტევით ასპექტზე გადავიდეთ. გავშალოთ მისი პროფილი და რა გამოარჩევს, წეგან თქვი რომ ძალიან რბილიაო რა. ეს პირველი შეხებაა. აი რა ბერგამპსაც გამოარჩევდა და ეგეთ ფეხბურთელებს რა. მოკლე სივრცეში როგორ ძვრება და ბურთი როგორ ახლოს აქვს ფეხთან რა. მაგას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს დრიბლინგის
რამდენიმე სახეობა არსებობს ეხლა რა მარტივი მაგალითად რო ვიღოთ გარეთ ბეილი იყო უფრო სივრცის ფეხბურთელი რომ გაიგდებდა ფლანგზე ვერავინ ეწეოდა და ეს კატეგორია თორნიკესი არის უფრო პატარა სივრცეში წნეხის ქვეშ ეს დაძვრება და ისე დაასრიალებს ამ მეგონი მაგნიტი აქვს რა ფეხშიო და ეგ ყველაფერი ჩვენს თავზეც მე და დიმამ გამოვცადეთ ვიწვნიეთ ჩელენჯებში ნახავთ მაგ ყველაფერს მაგასთან დაკავშირებით იმის თქვა მინდა რომ აი ჯერ ეგრეთ წოდებულ ორ ფეხებში ვერ შევიყვანთ რა მაგრამ მარცხენა ფეხით მუშაობს და დროის ამბავია რომ ეგრეთ წოდებული ორ ფეხა დავარქვათ შემდეგ და იც რომ მოძრაობის შედეგად უყარს მარცხენაზე გადმოტანაც კი და მაგაც მუშაობს და რაც დაეხმარება მე იმაში რომ იგივე მარჯვენა ფლანგიდან უფრო პროდუქტიული იყოს კი მის საყვარელი პოზიცია არის მარცხენა ფლანგი თუმცა თქვენ კადრებშიც ნახეთ რომ მარჯვნიდანაც თამაშობს ცენტრშიც უთამაშია და ნუ მარცხენას ქონდა ყველაზე ჭარბადა კარშიც იდგა და მარცხენაც გამოცდილება აქვს რა ამას აქში მოკლედ ძალიან ბევრი მოასწრო უკვე ნუ დინამოს აკადემიაში კარგი ტენდენცია ის კარგი მიდგომაა რომ ფეხბურთელი რომელიც პროგრესირებს შემდეგ ან ზედა ასაკში აყავთ ამ პირველ გუნდში აწინაურებენ და ამის ძალიან ბევრი შემთხვევა იყო და ნუ აი მომავალს ძვეთს ვსაუბრობთ იმის თქვა შეგვიძლია რომ თუ გააგრძელებს პროგრესს იჩრომებს ისეთივე დამოკიდებულება ექნება როგორც ახლა აქვს უბრალოდ დროის ამბავია რომ პირველ გუნდში ითამაშებს. ძმებს შორის მსგავსება აშკარაა, თუმცა ამას მეგონი ის არავის გვიკვირს და არაფერი არის ამაში გასაკვირი. ხვიჩა არის ხვიჩა, თორნიკე არის თორნიკე, ფეხბურთელები თავთავიანთი პროფილებით. ნიჭი სახეზეა მონაცემებით, მაგრამ შედეგის მისაღწევად არის აუცილებლად მნიშვნელოვანი შრომის მოყარეობა, მიზანდასახულობა და მენტალური თვალსაზრისით სწორი მუშაობა. მე რამ აძლევს ხა ოპტიმიზმის საფუძველს 4 კრიტერიუმში ჩავატები ხა ამას შემოგთავაზებთ მოკლედ რა. პირველი სახეზე გვაქვს ნიჭი და მონაცემები, ნუ ამაზე არ დავობთ, ძალიან ნიჭიერია ფეხბურთელი. მეორე ოჯახის დამოკიდებულება, რომელიც არის ძალიან სწორი და ზოგადად ისტორიის განმავლობაში ფეხბურთელების შემთხვევაში, ქართული ფეხბურთელების შემთხვევაში გვინახავს, რომ იყო რაღაც რა არასასიამოვნო ხელი შეწყობები. ამ შემთხვევაში პერსონალურად მადლობა ეკუთვნის ოჯახს. მესამე აკადემია, ამ შემთხვევაში დინამოს აკადემიაშია და ჩვენ რაც ვნახეთ, ანუ სამუშაოდან გამომდინარე და მიდგომიდან გამომდინარე, აშკარად იცის დაუმუშავებელი ალმასი როგორ აქციოს ბრილიანტად და ამ შემთხვევაშიც დაზღვეულები ვართ და მეოთხე თავად ფეხბურთელის შემთხვევაში მე და დიმამ რაც ვნახეთ და ძალიან დიდი ხანია ვაკვირდებით თორნიკეს და უშუალოდაც გავიცანით, თავად ფეხბურთელმა იცის როგორ იმუშაოს თავის თავზე და როგორ უნდა მიუდგეს ამ ყველაფერს რა. იქ თავში ავარდნის მომენტია, რომელიც საერთოდ არ აქვს, ძალიან თავდაბალია, წესიერი და შრომის მოყვარია და ეს ყველაფერი იმის საფუძველს მაძლევს, რომ ვიყო ოპტიმისტი. ამ შემთხვევაში თქვენი აზრი მაინტერესებს, თქვენ როგორ ხედავთ აი ამ ჩემს მიერ ჩამოთვლილ კრიტერიუმებს და ყველაფერს, ნანახ კადრებს და ასე შემდეგ რა და ბოლოს ვიტყვი, რომ ძალიან ცოტა ფეხბურთელი შემიძლია გავიხსენო ამ ასაკში, რომელიც ასეთი დაღვინებული პროფილის არის. 16 წლისაა და ამ ასაკის ფეხბურთელებიდან ცოტა მახსენდება. აი, მინდორს მიყვა ძალიან ესეთი უბრალოა, ცოტა გასაკვირია. მე მახსოვს ხა ბევრი ქართველი ფეხბურთელი. სასიამოვნოდ გასაკვირია. სასიამოვნოდ გასაკვირია. ბევრი ქართველი ფეხბურთელი მახსოვს ბავშვობიდან მოყოლებული, რომელიც პირველად ვერ გაიზარდნენ და შემდეგ თავში უქროდათ და ნუ ვერ განავითარეს კარიერა და ეხლა ისეთი თაობა მოდის თორნიკეც მათ შორის ძალიან სწორად უდგება საქმეს. მინდორზე საფეხბურთო სიტავხედი აუცილებელია და მინდორს მიყვა თავდაბლობა და ეს უბრალოება ძალიან სასიამოვნოა რა, როცა მას ესაუბრები. კი და წინა ვიდეო ვისაც არ გინახავთ, კობზონასი აუცილებლად ნახეთ. ეს სიტავხედე, სწორი დამოკიდებულება და მენტალობა და ასე შემდეგ დინამოს აკადემიაში ზედიზედ ორჯერ ვიყავით და უეჭველი ნახეთ წინა ვიდეოც არ გამოტოვოთ. თუნდაც მუშაობასთან დაკავშირებით იმის თქმა მინდა რომ იცის თუნდაც მუშაობა, ანუ იცის მოსმენა, ამის გაგება, ანუ ისე არ არის. მაგრამ ზოგი ფეხბურთელი უბრალოდ გისმენს თავს უკრავს, მაგრამ მეორე წუთში არ ახსოვს. თორნიკე გისმენს და შემდეგ ეს ცოდნა ინფორმაცია, ახალი ინფორმაცია მოედანზე გადააქვს და თამაში აჩვენებს. სულ ბოლო შეხვედრა რა, ერთი კადრები მინდა განახოთ, ის სუპერ გოლი ხო ყველამ უნახეთ და თქვენს განახეთ, ნუ კიდე ამოვანათოთ. ეხა ბოლოს გაიტანა დინამოს 16 წლამდელები, 17 წლამდელები დაუპირისპირდნენ 19 წლამდელებს და საოცარი თამაში ჰქონდა თორნიკეს, მაგრამ გარდა ამ გოლისა ერთი მომენტი მინდა, აი წეგან მე და შენ ვისაუბრეთ, მომენტს არ ეთიშებაო რა, უკან ჩასვლა და ასე შემდეგ. და აი ამ კადრებს დააკვირდით, ცენტრში შეწევა წეგან ვახსენე რა, ფლანგიდან შედის ცენტრში საპრესინგებს და იპარავს ბურთებს. აი ეგეთი მომენტი არის, ცენტრში ჩასაფრებულია არასწორი პასი, ჩაჭრა და წაიღო, დაარტყა ძალიან კარგად და მოხვდა ძელს. გამოვარდა და იქ დინამო კარგავს ბურთს და მოდიან კონტრჩეტევაზე და იმ მომენტში ხო არა თავში რო წაიშენ ხელს და რაღაცა და თვითონაც ანუ ეწყინა რო არ გავიდა, მაგრამ ანუ მომენტს არ გამოეთიშა და საიდან მოყვება უბრალოდ დააკვირდით, რამდენი ირბინა და გადააზღვია თავის ფლანგი მარცხნივ.
ან რამდენი ფეხბურთელი გახსენებათ, რომ იქ ისეთ ბურთს რო გააფუჭებს საჯარიმოში შიგნით და რამდენიმე წამში არის აქ უკან ჩამოსული მარცხენა საზღვებს რა. 16 სასახში ძალიან მისასალმებელი არის ეგ და მადლობა ეკუთვნის მწვრთნელებსაც და თავად ფეხბურთელსაც. ერთი ფეხბურთელი მახსენდება ქართველებს გავსი სტილის. აი იგივეს გააკეთებდა. ნეტა რომელი? როცა ახალ ფეხბურთელს გაცნობთ, ეს არ არის რაღაც ანუ სრულყოფილ ფეხბურთელზე არ არის საუბარი, ეს არის პროცესი და ამ პროცესში რა ეტაპზე არის, ამას განვიხილოთ. რა თქმა უნდა, შრომა უნდა გააგრძელოს ფეხბურთელმა, ის დამოკიდებულება უნდა გააგრძელოს და რა ვიცი, ყველა თვისება აქვს იმისთვის, რომ მაღალი დონის ფეხბურთი ითამაშოს. ეხლა წინასწარ რაღაცების გათვლა ჩვენგანაც არ იქნება სერიოზული და არავინ არ იცის, იმიტომ ძალიან ბევრი რამეზეა ფეხბურთელის წარმატება დამოკიდებული. კარიერული გადაწყვეტილებები, ჯანმრთელობა და ბევრი ძალიან ბევრი ნიუანსია და ამიტომ რომელსაც შენ ვერ აკონტროლებ. ამიტომ წინასწარ რაღაც კოშკების აგება არ იქნება რა სწორი. ახლა შეგახსენებთ, რომ აუცილებლად უნდა დაალაიქოთ ჩვენი დღევანდელი ვიდეო. გათამაშების წესებზე ბოლოსკენ მოგიყვებით, მინიმუმ 1000 ლაიქზე უნდა ავიდეთ, უეჭველი, დაწერეთ კომენტარები, რა კითხვები გაგიჩნდათ ჩვენს მიერ განხილულ თემებთან დაკავშირებით. იგივე თორნიკესთან თუ გაქვთ რაიმე კითხვა, ან რამე ხوار დაგაკლდათ ჩვენს მსჯელობაში და ნებისმიერ კითხვა გამოვუშვით, გიპასუხებთ აუცილებლად მე და დიმა 24 საათის განმავლობაში ვამოწმებთ თქვენს კითხვებს და ყველა კომენტარს ვეცნობით. და იმისთვის რომ პროექტი გაგრძელდეს, განვითარდეს, თქვენი აქტიურობა ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ახლა მივადექით ნელ-ნელა უკვე ჩელენჯებს და დავიწყოთ ჩვენი FIFA-ს ქარდით ტრადიციულით. შევადგინოთ დიმა. დავიწყოთ პირველი კრიტერიუმით. სისწრაფე 85, დარტყმა 80, პასი 82, დრიბლინგი 85, დაცვა 65, ფიზიკა 80. და საერთო მონაცემები 85. ხედავთ ეკრანზე. შეგვიფასეთ ეგეც დაგვიწერეთ კომენტარებში. სანამ ეხა უშუალოდ ჩელენჯებზე და სიუჟეტზე გადავალ და განახებთ, იქამდე უნდა გითხრათ, რომ ვიდეოდან ვიდეომდე მთელი ჯგუფი გუნდი მუშაობთ მაქსიმალურად, რომ განვითარდეთ და უკეთესი გავხადოთ კონტრშეტევა და დღევანდელ ჩელენჯებში ბევრი საინტერესო სიახლე გვექნება, თქვენი შეფასებები ამასთან დაკავშირებითაც გვაინტერესებს, რომლის მომზადებაშიც დაგვეხმარა ბავშვთა ლიცენზირებული პროფესიონალი მწვრთნელი არჩილ კორღალიძემ. შეაფასეთ მისი შრომა და ვინც დაინტერესებული ხართ მისი საქმიანობით ყველაფრით, სოციალური ქსელების გვერდები არის აღწერაში ქვემოთ, აქაც ხედავთ ეკრანზეც. შეგიძლიათ გადახვიდეთ და გაეცნოთ თუ რაიმე დაინტერესებული ხართ. ახლა გადავიდეთ უშუალოდ სიუჟეტზე და ძალიან მაინტერესებს თქვენი კომენტარები და როგორც კი ნახავთ, აუცილებლად დაწერეთ. რა გაუშვა. ძალიან დინამიური კადრი იყო რას. არჩილი, რომელიც გვეხმარება ამ ჩელენჯების გაგეგმაში, ჩვენი გუნდის ახალი წევრი, კომენტარები დაწერეთ, შეაფასეთ, ამუშავა როგორ მოგეწევათ. მეგონი ძალიან დინამიური და ცოცხალია. ახლა შევამოწმოთ კვარას სპრინტს 30 მეტრიან მონაკვეთზე. წავიდა. კვარა მზად ხარ? ჩემს ასტვენზე მორბი ხარ? ვერ მორბის, იმიტომ რომ კამერები არა ჩემზე. 3 და 79 ძალიან მაგრად გაიქცა. ჩვენი ახალი ჩელენჯი 4 rebounder-ი, 4 ბურთი და კარში უნდა გადაგზავნოს თვითონ დინა ჩართულია ტრადიციულად. წინაზე როგორ დამთავრდა დიმიტრი ჩართულო, ნახეთ ეხა შევაფასოთ. გამოვუშვით კომენტარებში.
ესთეტიკურ თვალსაზრისით აი ბერკამპის რაღაც ვაიბები მოდის რა. კი. ყველაზე მაგ დაცმოწმოს ეგ არის რომ სირბილია ძალიან მაგარი რა. და ბევრისგან გამოარჩევს. არ მოდი ქართული ფეხბურთელი ეს ზოგადად ძალიან იშვიათია რა. მეტყვი სანამედროვე ფეხბურთში. 100%. ეხლა კვარაკს ზელპას გააკეთებ და უნდა ჩამოვიღო ისე როგორც დენის ბერკამპი აკეთებდა ამას. ბიჭი, ჩემი კლასი რა, რაც ვერ ვითამაშე, აი ხა მინდა რა. ცოტა ასაკში ვარ, მაგრამ მაინც ჩემი ის ტექნიკა უნდა ვაჩვენო. ეს არ გაუშვოთ. $16 მილი. კობზონამაც იგივე სიჩქარე დგა. გაიტანა. ბენგერი. ეხლა მე დიმიტრი ვისკაუტს კარიერას ვასრულებ. ნახოთ რა გამოვანა. 2-1 ვართ. მაგრამ შანსები ვერ ვიტყვი რომ ჩვენ სასარგებლოთაა. ჩვენ სასარგებლოდაა. ოპტიმისტი კაცია. მიდი და მე დაზღვევაზე ვიტყვი. ამოჭერი ეს. აი რა. არ გაუშვათ ეს ამოჭერით. ეს არ ჩაიწეროთ. მოვიდა ფინალური მომენტიც, აბა, ჩაიბარე შენი კარდი. ვანახოთ კამერასაც. როგორ მოგეწონა, როგორ ელოდი და როგორ გაამართლებ რა თავარია მონაცემებს. რა ვიცი, შევეცდები. კარგი. ძალიან ოპტიმისტურ ვართ განწყობილი მაგამ ბავშვი რა. შეიძლება გაუმჯობესოს კიდეც რა. მოდი გადავიდეთ ახლა კითხვა-პასუხის ამბებზე. დავიკვაყოფილოთ ჩვენი და მაყურებლის ცნობის მოყარეობა. რომელი გირჩენია, დრიბლინგით 3 კაცს გაცდე, მე კარი დააწვინო და შეაგდო, თუ შორიდან აჭრა და ცხრიანში გაიტანა. დრიბლინგით. დღეს დღევანდელი გარემარბებიდან, შენი პოზიციიდან, მარცხენა გარემარბებიდან, რომელია შენი ფავორიტი, როგორ თქვი ჩაარითვლება? ვიჩა თუ არ ითვლება, ალბათ არ ვიცი. რაფინია მომწონს, დოკუს კარგია, არ ვიცი, ბევრი არის. ალბათ უფრო რაფინია ან დოკუ. გაქვს რაიმე საფეხბურთო ცურწმენა, რაღაც რიტუალი. მაგალითად ზოგი მარჯვენა ფეხით შედის მოედანზე რაღაც გასცი რა. კი, ეგ რა თქმა უნდა, მარჯვენით შევდივარ და პირჯვარს ვიწერ. ყველაზე მეტად რთულად გასაცდენი შენი აზრით, რომელი ფლანგის მცველი არის, შენი პოზიციიდან გამომდინარე რო თქვა რა. მარჯვენა ვის წინააღმდეგ გაგიჭირდებოდა ყველაზე თამაში? მარჯვენა მცველი გითხარი. არ ვიცი, ჰაკიმი ალბათ. ჰაკიმი? კი. საინტერესო საფეხბურთო რჩევა, რომელიც ქუჩასგან მიგიღია. ალბათ ის, რომ სულ ჩემ თავში თავდაჯერებული უნდა ვიყო და არავის არ უნდა დავნებდე. და ბევრი მაგალითი ამიღია ქუჩასგან. ძალიან ხშირად ჩამოდიხარ ხოლმე, ну, ძალიან ხშირად არა, მაგრამ დაცვაზე ბევრს მუშაობ რა. კი, ხშირად. არტმევებზე ბევრს მუშაობ და ეს რა ასაკში ან რომელ თვითონ მუშაობსაც გაიაზრე, რომ ძალიან მნიშვნელოვანია დაცვაში თამაში. დინამოში მოვედი უფრო აქცევდნენ ყურადღებას და მეც
მწვრთნელების დავალება შესრულება უცადე და გამომდის და რა ვიცი. მარცხენა გარემარბი ხარ და საშუალება რომ მოგეცეს ეხა შენს გუნდში ორი ცენტრალური ნახევარმცველი, რომელიც დაიჭერს ნახევარათა და პასებით მოგამარაგებს. რომელ ორ მათგანს აირჩევდი, მე გეტყვი 4-ს და 2 აირჩიე. სობოსლაი, ბელინგემი, ვიტინია და პედრი. პედრი და ვიტინია. პედრი და ვიტინია. დიახ. ვინ არის ფეხბურთის გოუთი? მესი. Full time. მესი. ფეხბურთელებისგან გამიგია განსაკუთრებით ბოლო პერიოდში, რომ მაგალითად MMA-ში ვარჯიშობენ. შენ რამე სპორტის სხვა სახეობაში ვარჯიშობ ხოლმე? არა. მე კალათბურთში მაგალითად. სპორტის სხვა სახეობა არა, მაგრამ კალათბურთი 1000-ში ერთხელ შემიძლია ვითამაშო ხოლმე. ყავს ინეს ფავორიტი კალათბურთელი? სტეფ კარი ალბათ. აი ლეგენდარული მწვრთნელებიდან რა, ყველა დროს რა იღო, რომელთან მუშაობას ისურვებთ, საშუალება რა ქონდეს. თუ ყავს ეგეთი ფავორიტი ძველი მწვრთნელებისგან. თუნდაც ეხანდელიც შეიძლება. არ ვიცი, გვარდიოლა რავი. ენრიკეც. მაინც სირ ალექს ფერგუსონი. რა უნდა დაემატოთ შემდეგი. სწავლას ამდენად დიდ მნიშვნელობას აიჭებ. ნუ თურია ასეთ გრაფიკში, მაგრამ მაინც აი ამდენად ახერხებ, რომ რაც რომ შევა ვცდილობ, რომ ვისწავლე, იმიტომ რომ განათლებას მნიშვნელოვანია თქო. ოცნების კლუბი პარის სენ-ჟერმენი არ ითვლება. არ ვიცი, ალბათ მადრიდი მაინც, რეალ მადრიდი. ალბათ რეალი. ისეთ შემთხვევა ხარ ყოფილი, აი ძალიან განსხვავებულ პოზიციაზე რომ ითამაშე, მაგალითად კარში ჩადეკი ან საყრდენზე ან ცველად. კი, კარში ვიყავ. კარში ყოფილა ისე. რა მოხდა ესეთი მომიყევი? ატეიტის თასზე ვიყავით. მერვე ადგილის თამაში იყო, ვიკინებთან ერთად ვიყავი და გდანს ვეთამაშებოდით და ვიგებდით თვარსტები და კარში ჩავდექი. აი როგორ დასრულდა? ერთი ავიღე, მაგრამ თამაში არა იყო. საფეხბურთო ოცნება პირველ რიგში არ გეუბნები ბოლოსკენ, აი საწყის წლებში კარიერაში რა არის შენი მიზანი და რაზე ოცნება? ჩემი მიზანია რომ პროფესიონალი ფეხბურთელი გამოვიდე და ნაკრებში ვითამაშო უმაღლესში და ჩემი ქვეყანა ვასახელო. ანუ ძმების დუეტი დაბრუნდება საქართველოს ნაკრებში, როგორც ვატყობ. მაგრამ რა ნომრით ითამაშებს? ნომერი? 77. არ ვიცი. მას შემდეგ რაც დინამოს აკადემიაში გადმოხვედი, ყველაზე მეტად რა მხრივ გვაქვს პროგრესი, რა უნარები დახვეწე? ესე ერთი არა, მაგრამ ბევრი რამე ვისწავლე აქ და კიდევ ვსწავლობ და ვცდილობ რომ ჩემი თავის საუკეთესო ვერსია ვიყო. ველოდებით მაგას მოუთმელად. მადლობა ყველაფრისთვის, მადლობა გუნდს, სტაფს, მთლიანად დინამოს, რომ ეს დღევანდელი ჩელენჯი ჩაიწერა, სიუჟეტი შეიკვრა ბოლომდე. თქვენ კი კომენტარები დაგვიწერეთ, აუცილებლად შეაფასეთ ჩვენი ნამუშევარი და აუცილებლად მოიწონეთ დღევანდელი ვიდეო, რომ მივცეთ მუხტი ჩვენს მომავალ ნაკრების მომავალ კადრებს, რავი რა. ხვალზე გეგენი დადგებიან ჰიმნზე აი ესე და მაგათ გამო იტირებთ, ინერვიულებთ და ის დღეები, რომელიც 2024-ში იყო, კიდევ ბევრჯერ უნდა გავამეოროთ. როგორ მოგეწონათ ვიდეო, დაწერეთ კომენტარები, გამოხატეთ თქვენი აზრი. ვფიქრობ, ჩელენჯების მხრივ პროგრესი გქონდა აშკარად, არჩილი ძალიან დაგვეხმარა და ახლა უფრო კარგი შესაძლებელი იქნება კონკრეტული ფეხბურთელი, რადგან პროფესიული მწვრთნელის დაგეგმილი მაინც სხვა არის და გარდა ამისა, ნუ სახალისო მომენტებიც იყო, როცა თონიკენ ბურთი თავზე გადაგვიგდო. კი, ეგეც შეგვიფასეთ. რამდენად სწორი იყო ჩვენი რისკი, ასე შემდეგ და მოდი ხა გადავიდეთ მეორე ნაწილზე ჩვენი ვიდეოსი. ამაზე კომენტარებს ველოდები, აუცილებლად უნდა დაალაიქოთ დღევანდელი ვიდეო, მინიმუმ 1000 ლაიქზე უნდა ავიდეს დღევანდელი ვიდეო, რომ გათამაშება ჩაიქთოს. მაგაზე ბოლოში უფრო დეტალურად გესაუბრებით და ეხა სანაკრებო თემაზე დიმა გადავიდეთ. საინტერესო საკითხი გვაქვს თქვენთვის მომზადებული. თვის ბოლოს, მარტის ბოლოს, ორი ამხანაგური თამაში გველოდება და ზოგადად ახალი ეტაპი იწყება საქართველოს ნაკრებისთვის და გვჭირდება გადახალისება, შევსება, პრობლემური პოზიციებია ნაკრებში. არა, ანუ ეხა არა, დიდი ხანია და 2-3 კაცი გვყავს, რომელმაც ჩვენი აზრით, მე და დიმას აზრით, უეჭველი უნდა მიიღონ შანსი მარტიდანვე. შევერემით დაიწყო. ნუ მithumetes ამხანაგური თამაშებია და ასეთ თამაშებში უნდა გამოცადო ახალი ფეხბურთელები, რაც თქვა წინა წელს ივნისში ვერ გავაკეთეთ და ახალი ფეხბურთელები ძალიან ცოტა იყო და ბევრი ისეთი ფეხბურთელი დაიჩაგრა, მაგალითად ცოტნე კაპანაძე, რომელიც სლოვაკეთში ძალიან კარგად თამაშობს, სეზონის პირველი ნახევრის მარჯვენა მცველი ძალიან პრობლემური პოზიცია ეროვნულ ნაკრებში. სეზონის პირველ ნახევარში სიმბოლურ გუნდში მოხვდა, რაც ასე მის პროგრესზე მეტყველებს. ზოგადად ისეთ საინტერესო გუნდშია რა მოხვედრილი, სადაც ძალიან ბევრი მიმართულებით ხდება ფეხბურთელის პროგრესი. ფსიქოლოგთან როგორც გუნდური, ასევე პერსონალური სეანსებია. გარდა ამისა, სლოვაკეთია და ფიზიკური მომზადება ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება. მისი კონდიც მასაც საგრძნობლად გაიზარდა და გარდა ამისა ის ტექნიკა შეინარჩუნა, შეტევაში საკმაოდ აგრესიულია, თამამად მიდის და მე ვფიქრობ, საინტერესო კადრია.
ეროვნულ ნაკრებს. არ ვამბობ რა ხა მაგალითად ესპანეთთან ვათამაშოთ სასტარტოში, მაგრამ უნდა გამოვცადოთ და ეგრევე ესპანეთთან უნდა გამოვცადოთ და ვნახოთ რა კონკრეტული ფეხბურთელი და ზოგადად ისეთ გუნდშია მოხვედრილი, სადაც ბევრი მიდის ძალიან კარგ ჩემპიონატებში. მაგალითად ახლა მარჯვენა ფლანგზე ვინც იყო ცოტნესთან ერთად ზალცბურგში გადავიდა 5 მილიონი გადაიხადეს და ისეთი ჩემპიონატია სლოვაკეთსაც ბევრი ფეხბურთელი მიდის უკეთეს ჩემპიონატში, ტოპ ლიგებში, უკეთეს კლუბებში და ცოტნე ამ საფუძველს ამზადებს იმისთვის, რომ კარიერის შემდეგი ნაბიჯი გადადგას და უფრო ძლიერ კლუბში გადავიდეს. აი ამ პროცესში ეროვნულ ნაკრებში თუ მიიღებს რაღაც დროს, გამოიძახებენ ნახავენ საქმეში, მე მგონი საჭიროა ძალიან რა. ამხანაგურები მაგისთვის არის და 2 ამხანაგური ახლა გვაქვს და მე 2 კიდე ივნისში უნდა გქონდეს და 4 ამხანაგური თამაში შეხვედრა დიდი ფუფუნება ერთა ლიგის შექმნის მერე, ანუ არც ისე ხშირად გვაქვს ეგ რა და ეს რო გაქვს ფანჯარა, უნდა გამოსცადო მაქსიმალურად ვიღაც ახალი. და არ უნდა დააყენო ისეთ ფეხბურთელი, რომელიც 7 წელია ნაკრებში თამაშობს, ანუ რა გაუგებარია. იგივე მეკარის პოზიცია უკვე საკმაოდ პრობლემური გახდა, იმიტომ რომ მამარდაშვილიც არ თამაშობს, გუგეშაშვილიც არ თამაშობს და ნუ სათამაშო პრაქტიკა არ აქვს და შესაბამისად ფორმაში არ არიან. ლუკა ხარატიშვილი ჩეხეთში საკმაოდ პროგრესირებს. რამდენიმე კონკურენტი მიიყვნენ ეს, ერთ-ერთი იყო ეხლა უკვე ჩეხეთის ნაკრების მეკარი, რომელიც ამოვაგდო ლუკამ და ლუკა ჩაჯდა, პირველი მეკარი გახდა და დღეს სტატიაც იყო, სადაც თვითონაც ძალიან კარგად ისაუბრა ლუკაზე და კარგი თამაში ჰქონდა. და მე ვფიქრობ, რომ ნუ გარდა იმისა, რომ ლუკას საკმაოდ ისეთი ბექგრაუნდი აქვს, ევროპის ჩემპიონატზე ითამაშა საფრთხეში და თავი კარგად წარმოაჩინა და რაპორტებს იღებს და პენლებში როგორი მაგარია, ეგენი ვიცი. და მე მგონი დრო არის, რომ ამხანაგურ თამაშებში ლუკამ ნახოთ როგორ ფორმაშია, ნაკრებში როგორ ითამაშებს და საინტერესო კადრია რა. ხო, ნახევარდაცვას რაც შეეხება ირაკლი ეგოი, ალბათ ერთ-ერთი ყველაზე პროგრესირებადი ფეხბურთელი ამ სეზონში არის ირაკლი ეგოიანი. ნუ გიორგი კონაძეზე შეგვიძლია საუბარი, მაგრამ კონაძეს იძახებს ხშირად და ლოგიკურია სავარაუდოდ კიდევ გამოიძახებს და ახალსახეებზე ვაკეთებ რა აქცენტს. ხო და ირაკლი ეგოიანი ძალიან პროგრესირებს, ძალიან კარგი სეზონი აქვს. ნუ ირაკლი ძალიან ბევრი მიმართულებით მუშაობს საკუთარ თავს, იგივე მაგალითად ფიზიოზადების მწვრთნელი ყავს კენზო ბიონგი, რომელიც მას ეხმარება ფიზიკური კონდიციების გაუმჯობესებაში. ან box to box ნახევარმცველია და აი ძალიან დიდ მე უყურებ ხოლმე ირაკლის თამაშებს და ძალიან დიდ სამუშაოს ასრულებს. როცა გუნდი შეტევაშია, მეტოქი საჯარიმოშია, როცა გუნდი მეტოქი როცა utევს, საკუთარ საჯარიმოსთანა და ძალიან ბევრს დარბის და ფიზიკურად და ძალიან კარგ ფორმაში. ბევრს თამაშობს კიდეც ეგეც ახლა პრაქტიკა აქვს სტაბილური. კი, ძალიან. 21 თამაში თამაში ამ სეზონში, აქედან 19-ში თამაში 90 წუთი. ძალიან ენდობა დავარდებელი და გადაამოშა შეტევაში ძალიან პროდუქტიულია. გოლების და გოლპასები დაუგროვა. 4 გოლი გაიტანა და მათგან ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული იყო, როცა მაკრატელა გაიტანა და შემდეგ ფაფახის დაფარება უნდოდა, მაგრამ საჯმა არ მიცამის უფლება. ხო, აი თქვენ რას ფიქრობთ ეგოიანზე? იყო კომენტარები მოთხოვნა და რიგ ფეხბურთელებს, ასე ვთქვათ, გვიჩვენ ხოლმე და ნუ გააკეთეთ აქცენტიო რა არის საუბარი და პრობლემატური პოზიცია გახდა ცენტრალური ნახევარმცველის პოზიცია, იმიტომ რომ ბოლოს წლებში თუ სიტყვაზე არ იყო და რაღაც მიგნებული სამეული ქონდა სანიელს, რაც ასევე მის დამსახურება, ქოჩორა კიდე ჩაკვეს სამეულზე ვამბობ. დღეს, რავი, ქოჩორაშვილი უთამაშებელია, საერთოდ არაძლევენ სათამაშო დროს, ჩაკვე ტრავმის მერე მძიმედ დაბრუნდა და სასურველი ფორმისგან ძალიან შორს არის და კიტაიშვილმა, კიტაიშვილი ყველაზე კარგ მდგომარეობაშია, კაი სეზონი აქვს და ეხა კი მიიღო ტრავმა, მაგრამ მცირე ტრავმა მიიღო და შემდეგ ტურში დაბრუნდება უკვე, არაფერი სერიოზული. და რეალურად აქ გვჭირდება კონკურენცია. ერთა ლიგის წინისყრა გაიმართა, მამუკ რას ფიქრობ? ხო, ჩვენი ჯგუფი არის ესეთი საშუალო ჯგუფი არის, ვერ იტყვი რომ ვაიმე გავიწირეთ და რაღაც კალენდარიც მისაღებია, მაგრამ ერთ იმას ვერ იტყვი რომ აი გადავთელავთ და რაღაცა. უკრაინა ყავს, რომელსაც ვერ უგებთ ისტორიულად. ყავს ძალიან სტაბილური უნგრეთი, რომელსაც არ აქვს ეხლა დიდად პროგრესი, მაგრამ აი უნგრეთია რა, სტაბილური გუნდია და შენ, ანუ ჩვენ ამ შემთხვევაში იმაში გჯობნის, რომ გრძელი სკამი ყავს, აი ერთი დონის ბევრი ფეხბურთელი ყავს რა. და შენ 1-2 კაცი რო დაგემტვრეს, იმას ვერ ანაცვლებ. ამაში გჯობია უნგრეთი. მაგრამ ვერ იტყვი რომ აი მონსტრი ნაკრებია და აიმე ბურთს არ დაგვანახებენ. ანუ არ არის ეგეთი გუნდი. და არის ჩრდილოეთ ირლანდია, ალბათ ყველაზე სუსტი ნაკრები, რომელთანაც სტუმრად არ იქნება ადვილი თამაში. გაგვიმართლა რომ პირველ შეხვედრას ცარიელ ტრიბუნების წინაშე გავმართავთ სახლში ჩრდილოეთ ირლანდიასთან, ალბათ ყველაზე მისაღები ვარიანტი არის ეგ. და ესეც საბრძოლო ჯგუფია რა, კაი გამოცდილების მისაღები. ნავსი უნდა გავტეხოთ უკრაინასთან, ეხა მაინც უნდა მოუგოთ, 2 მიღებით ვიწყებთ, ირლანდიის მერე არის უკვე უკრაინა. აღარ ყავთ უკვე დადოპინგებული მუდრიკი, კაი ის გვაქვს კალენდარი რომ 6 ქულით დავიწყოთ, მაგრამ მოდი სანიოლის კომენტარზე ხო, ეხლა დამასწარი რა. უწავალთ ჯერ სექტემბრამდე რამდენი დროა და ასე შემდეგ. ცოტა კორექტულად და ზუსტად მინდა ეს აზრი გადმოვცე და პოზიცია რა და მაყურებლის კომენტარებიცაც ველოდები აუცილებლად. წელიწადის შემდეგ ასეთი რაღაც თქვა ვილიმ, რომ კარგი ჯგუფია, ესეთი, მაგრამ ჩვენი მიზანი არის, რომ დავრჩეთ ბ-ლიგაში, თავარი ამოცანა და ადრე აქვს ნათქვამი, ამასთანვე დავძენ, რომ
ბელიგაში დიდხანს უნდა გავჩერდეთ, რომ ამნაირ გუნდებთან, ესეთ დონის გუნდებთან თამაში შევეჩვიოთო რა. მაგრამ ევროპის ჩემპიონატზე როგორ უნდა გავიდეთ? ხო და უყურე ეხლა როგორი ვარიანტია რა. ცოტათი ხო არ არის პესიმისტური მიდგომა ეს წილისყრის წინ, რომ თავარ ამოცანად ამასაც გასაგებია, რომ პერსპექტივაში სწორია რაც ადრე თქვა, იმიტომ რომ უნგრეთთან, შვეიცარიასთან და ასეთ გუნდებთან რომ შენ ითამაშო დიდხანს სტაბილურად, როგორც ადრე ყაზახეთთან თამაშობდით ერთა ლიგის დაარსებიდან და მივეჩვიეთ და ანდორას, ყაზახეთს და ეგეთ გუნდებს ვუგებთ ხო სიტყვაზე. ადრე ვერ უგებდით. ეგ კაია და ეხლა ამ ეტაპის გავლა კარგი, მაგრამ მოგიწია ჯგუფი, რომელიც ნორმალური ჯგუფია რა და როდესაც მიქაუტაძე კვარაცხელია და ასეთ ფეხბურთელები ყავს და კიდე როგორი თაობა მოდის კონტრშეტევაშიც განახებთ და 21-ებიდანაც კაი შევსებები გველოდება, მე მომეჩვენა პესიმისტურად რა. და ამ თაობას მე მგონი პესიმიზმის და დროის გაფლანგვის ფუფუნება არ აქვს. მე მიდგომა არ მომეწონა, არ ვიცი. აი ეგეთი თქვენ შეიძლება მე არასწორად გავიგე. მინდა რომ ეგრე იყოს, მაგრამ თქვენ მინდა რომ შეაფასოთ და აზრი დააფიქსიროთ ამასთან დაკავშირებით. ჩემი აზრით ძალიან თანაბარი ჯგუფია, იგივე რებროვის კომენტარი გამახსენდა ახლა, როცა მან თქვა რომ ძალიან თანაბარი ჯგუფია და შეიძლება პირველზეც გავიდნენ და მეოთხეზეც გავიდნენ. საკმაოდ ისეთი ანუ გრანდი არ არის რა ჯგუფში და აქედან გამომდინარე ყველა სცენარი მოსალოდნელია. გააჩნია კონკრეტულ მომენტში ფეხბურთელები როგორ ფორმაში იქნებიან და ასე შემდეგ. არც ეს სიამოვნა რებროსი რომ გამეორდა საქართველოს ჯგუფში, ჩვენც არ გვესიამოვნა, ანუ იგივე გუნდებთან თამაში ხო ხშირად არ არის კაი ესპანეთთან, ახლა კიდე კაი ესპანეთი აღარ ყავს, მაგრამ ზოგადად სიახლე კაია, უნგრეთი მაგალითად რომ გვიწია, მე რა ვიცი, წინააღმდეგ, იმიტომ რომ არ გვითამაშე დიდი ხანია უნგრეთთან, არც ჩრდილო ირლანდიასთან და კაია რა, ახლა შვედეთს ხშირად თამაშებით, ესპანეთს, შოტლანდიას სულ ეთამაშებით და რაღაცა სიახლეა რა და მართლა ეგეთი ჯგუფი ყველაზე მე მგონი, აი ისეთი ოპტიმალური კომენტარი და შეფასება ისეთი შუაში სტურით შეგელია დაარქვა, არც წვადი და წვარ ჩამფური, ზოგადად წინასწარი კომენტარები ეგეთია ხოლმე რა, ლიგაზეც რო ხდებიან, ფინალში ფავორიტი არ არის და რაღაც. ჩვეულებრივი ამბავია რა, პირველზეც რო გახვედი არ არის გასაკვირი და ბოლოსზეც რო გახვიდე არც ეგ არ იქნება გასაკვირი. ცუდი იქნება, მაგრამ ისეთი ჯგუფია, რომ შენ თუ ითამაშებ ისე როგორც ჩვენ შარშან ვითამაშეთ, გავალთ ბოლოზე. არ გამიკვირდება. მაგრამ როგორც ვითამაშეთ ჩვენ ევროპის ჩემპიონატზე და ევროპაზე როგორც მოვედით, იქამდე ეგეთი ნაკრები თუ დაბრუნდება, არ გამიკვირდება თუ პირველზე გავალთ. იმიტომ რომ ის ნაკრები ჩემი ღრმარწმენით უნგრეთსაც მოუგებდა და უკრაინასაც. ხო, რავი, ესე ვაფასებ თქვენ დაწერეთ კომენტარები ამ თემასთან დაკავშირებით. რას ფიქრობთ? მარტის ბოლოც მალევე მოვა და მოკლედ რავი, შეაფასეთ ჩვენი დღევანდელი ვიდეო, აუცილებლად დაგვიჭირეთ ხარი, დაუჭირეთ ხარი პროექტს, გაამხნევეთ ჩვენი ახალგაზრდები, ტალანტები, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს мотивациას და აი რომ თანადგომის გამოხატვას რა, ყველა ჩვენს და ბავშვებიც კომენტარებს კითხულობენ და უეჭველი ავიყვანოთ 1000 ლაიქზე დღევანდელი ვიდეო, გათამაშება, ჩაირთვება სწორედ 1000 ლაიქის შემდეგ და როცა ეს მოხდება, 20 თქვენგანი მეტად იმავარჩევთ საინტერესო კომენტარებს და თქვენთვის ასრულ საფეხბურთო მაისურს მოიგებთ. რავი, ძალიან მაგარი საჩუქარია და მოკლედ ველოდებით თქვენს აქტიურობას. დღეისათვის სულ ეს იყო. აბა მაგრად. კონჩეტევა სულ მალე ძალიან მაგარი ვიდეოთი დაგიბრუნდებათ. აბა მაგრად.